Parlamentidan Iago Khoichia chakvartveba partia Girchi, batana Iago mogesalmebit, didi matloba chartvistvis, dges parlamentse emateba randomi ateuli opozitsioneri deputati, ras nishnavs es tkventvis shetsvlis tu ara rames saparlamento tskhovrebashi. Mogesalmebit, matloba moqovistvis Nino. Natsionul mozdraobis shemosla nishnavs imas, ro parlaments sheizleba normalurat gardzobos funktsionireba da is ariqos naqluli im khalkhit romelits airchia kartvelma khalkhma parlamentshi samushaot. Akhidan gamomdinare zalyan didi mishloba inicheba am fakts rom chven ertkhel da samudamot davamtavrot parlamentshi shesva arshesvastan dakavshirebul sakitse kamati da gadavidet im sakitse romelits atsokhebs am khveqnis mosakhlebobas realurat. Kebetonu, amit, rodesac, ucoe, pacto privat, colo deputati, randeni mesgamu, klebeti, kneba, parlamenti, tavat, parlamentis, legitimurobis, crizi, sirac, konda, am tu ebisgamu, lobeșe, gadaicireba, hom, eskasagebia, ratomaris, ertis, creu, kargi, heli, suplebis, twis, magram, amis, migma, ratomaris, kargi, maturis, opoziție, twis, eset, se interesu. Opoziție, twis, imito, kargi, opoziție, didihania, iho, crizi, și... Da, pactoabruia țin vermidio, da, is procesi rasat s opoziția Edgar Sataveș. Ce res putun dați boicot is polo periodi rotarmo vidginot, da, și-am mișel list documente ca forme mișelnic, s-a iertat hod național mozdrava, i-o dar ce nili pactoabruia garet, da, is art național mozdrava, is misari cu cargi, da, art im opoziție stui somelit, parlament și i-o național mozdrava, is gareș. Mito, ce hrma un siresobași, vigavit, mogă să nebat, cartul o să nebasta. Da, ozda atormeti adamiani shemosla, romelic chven gvi zustatvicit ro sakhamtsipos sas tavrobis mier, anu martveli partiis mier ar aris shercheuli, nebismier shemtkhovashi aris akhali zala. Da, es akhali zala ar aris khelisuflebis mkhares. Sheileba arts opozitsiis mkhares ar aris da tavistvis aris, magram nebismier shemtkhovashi es energia opozitsiuli energia და მისი ნაკლებობა ამ პარლამენტს აკლიან ამბიო. თავისთვის არის ალბათ თავად გეტყოდნენ რომ მათი რაოდენობიდან გამომდინარე ოპოზიცია თავად არიან პირველ რიგში. Იაგო, აი შარლ მიშელის დოკუმენტს არა წერა. არა, ეგ არასწორი იქნება ვერ მეტყვიან მაგას. Შეიძლება არის გითხრათ, არ ვიცი. არა, შარლ მიშელის დოკუმენტი. ხო, არა წერენ ხელს და ამის გამო ხო, ბევრმა თქვა რომ ცოტა გაუგებარია, არალოგიკურია ისე შესვლა რომ თან ხელი არ მოაწერონ, თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? Ან მნიშვნელოვანია ეს საერთოდ რომ ვაწერო? Მე ვეთანხმები ამ მოსაზრებას. Კი, ჩემი აზრით ეს მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ნაციონალურ მოძრაობამ შეძლოს საკუთარ ოპოზიციონერ კოლეგებთან ჰარმონიული ურთიერთობის დამყარება მეტნაკლებად. Ქინა გამომდინარე რომ როცა შენ შემოსული ხარ რომ რაღაცა სხვა პოზით განსხოვებულით და ვინც შენნაირად არ არის იქ ვინც დაგხვდა იმას შეურაცხყოფას აყენებ თითქოს რაღაც ცუდს მოაწერეს ხელი და ვერ ხსნით ან რატო არის ეს დოკუმენტი ცუდი. Ჩემი აზრით ეს ასე დიდხანს ვერ გაგრძელდება ისე როგორც ვერ გაგრძელდა ნაციონალური მოძრაობის გარეთყოფნა დიდხანს. Და ისინი შემოვიდნენ პარლამენტში. Ჩემი აზრით ზუსტად ასევე ვერ გაგრძელდება ამ როლში ყოფნა რომ ჩვენ განსხოვებულები ვართ რაღაცას გასარ ვაწერთ დანარჩენები არის ცუდი ხალხი და ასე შემდეგ. ამიტომ ფიქრობთ რომ მათ აქ შემოსვლის მერე მოუწევთ ამ პასუხისმგებლობის აღება, რაც ზოგადად აღებული აქვს პარლამენტის წევრებს შარლ მიშელის დოკუმენტთან მიმართებით. Იაგო, აი ვერ ხსნიანო თქვენ თქვით და მე ხა მათ მაგივრად მოპასუხე და არ გამოვდგები, მაგრამ ამნესტიის ამბავია ხო ერთ-ერთი რის გამოც მთავარი რის გამოც ხელს არ აწერენ ამ დოკუმენტს და თუ არ ვწდები დღეს სწორედ იგეგმება მეორე მოსმენით გატანა ამ პროექტის. პირველ მოსმენაზე თქვენ მხარი დაუჭირეთ, იმიტომ რომ შემდეგში იქნება უკამათიო, ახლა რა მოლოდინი გაქვთ და საითკენ იხრება უფრო თქვენი საითკენ იხრებით უფრო რომელს მისცემთ ხმას ხელისუფლების პროექტზე გაქვთ თუ არ ცდებინა თქვამი რომ ის უფრო ეხმაურება შარლ მიშელის სულისკვეთებას? ოპოზიციის კანონ პროექტზე მხარდაჭერას არ განვიხილავთ. ხელისუფლება ისის ჩვენი პოზიცია, ჩვენ პირველ მოსმენაზე მხარი დაუჭირეთ ამ კანონ პროექტის პრინციპებს, ანუ მიტევების პრინციპს, ზოგადად როგორც ასეთი, თუმცა მეორე მოსმენისთვის გვაწუხებდა ერთი საკითხი და გვაწუხებს დღესაც. ეს საკითხი არის ის, რომ ნიკა მელია შეიძლება მაინც აღმოჩნდეს ციხეში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამნისტია მივიღეთ, თუ ისე ის გააგრძელებს ის ექცევას, როგორც აქამდე იქცეოდა და ჩემი აზრით ნიკა მელიას ციხეში აღმოჩენა და ამ შანსის დატოვება ზოგადად ამ დოკუმენტში არის ამ დოკუმენტის ანუ თანხმობის ნაწილში ითხოვთ რომ ამოიგონ ეს პუნქტი ხომ იმისთვის რომ თქვენი მხარდაჭერა მიიღონ? დიახ,
diachikita gama din aerot, armoed gine, trocven, avigot pasul zilul, ban document, smire baze, dan document, smire bișem de gro, nicamelia, ceheși, armoștes, trocven, arvihnebit martali. Am documente, baton șarmeșeliz documente, stina și achina gamondinare, ce ne spoziția, ci s-a cartul meu, trebuie, dres, rogor, ce am fost nobilia, ubrod, schomis bolus, afla sa nam gamovidu, baton dinara, zis inițiativit, baton e ohanașul, stanhovit, es schoma gada ido, național mozdrav, bișem o slom de parlament, ce ar fi dres, tu hvalam, deși el va dres, ar putea. Hai să interesăm, ce s-a bami, sa ce s-a zvorat, sunt mobit, nu nimic, oro, praxis, sitcoit ca moslua, surdat, tore, da, mi-ar trebui, nahot, de a chismet. Nu, practic, situația mat, ide și uzile, ca mă uitim, ca un proiect, de bismet, era arigan sa hilul ăsta, promelim, ca un proiect, ca mă uitim, dar cu anii strisit, cum ați unde atestar are problema. Amitom, modit, tavacul de situația, rogul, ca nu-i tar debat, ce-o ni poziția, mi-am gândit, pirul, mă spunea, de scadi, oda, aflat scadi. Că vătăm da, că de vreți să câteva mai interesează, pentru că nimic să zrebai opoziția, să sau grotmis, scuada scuașem at genel națel zăs, pentru că da, Gheorghe Kakharias partia șemosuam răgătci așle șemat, așam am vels bizină Ivanișul este rost să iei câte cușin, să dăți masă cu tariam am făcut lui stui moniștina Kakharia opoziția scuare sau răudat imizez electoraluri, moșa zrebai, pentru că nu rogoragi cu câte cușin bizină Ivanișul este gamucen, n-a dat mici poziționire, băm să câte tămi martebaș. Ai zustat și serogost cu un ganmarte, electoralul ritual s-a adresat saci rosuai, o cartul iot nevizgan, ich ne gamum din arero, tu ai nici trășar mișelis documente, dar se rosom uz de sam procent, iar nizuari, es suari, am fost suari zgadal, am artul partii, stui si se dat problema, i-o da, mi-o metes problema, rodesat sa Kakharia, Kenzo Iglis, tam Iglis, un altul, leba, samar Čenevši. Aki nam gamul din are cartul lui Cnevas, tot ce l-a cele, na klevi cartul lui Cnevas, cum e vigat, anos Kakharias, ta Iglis o ludevit, național, mozrav, izganat, si lici Iglis izame. Merat, ce-mi dam ochi de vreo, sa ce heba, mi-e interesit o ludevim, patoni Kakharia, Martla, rodis da iscăp sau bar, da, mi-e șemdec și gozile, ba, albat comentarii, vizga keteva. Tu Martla sau bar, iar da iscăp, patoni Kakharia, s-ar tot nișo lu bar, ekneva, ce-i în rame comentarii, zgava ketet tu, arat, ta narcenie opoziția, ერთის მხრივ ქართული ოცნება და მეორე მხრივ ნაციონალური მოძრაობა იმდენად მიხედავენ ამ საქმეს, რომ ჩვენი დამატებითი ძალები არ იქნება საჭირო, ჩემი აზრით. Თუმცა უშვებთ, რომ ასეთი განმარტებების გაკეთების შემთხვევაში რაღაცნაირად მასთანაც დაიწყოთ გარკვეული ტიპის ურთიერთობა თან პარლამენტში არიან ისინი მათ შორის. Ну, ჯერჯერობით მინდა გავარკვიოთ რა პოლიტიკური ძალაა ეს, რა პარტია, რაზე ყალიბდებიან საბოლოო ჯამში და არც არ გეჩქარება ისინი ჩვენი კოლეგები არიან პარლამენტში და ლაპარაკის და საუბრის პრობლემა ჩვენამდეა თარა გვაქვს. Უბრალოდ მე მგონი ამ წუთას პრობლემა თვითონ ამ პარტიას აქვს, რაღაცა უფრო მეტი აქვს სათქმელი საკუთარ თავზე ამ პარტიას და მის ლიდერს, იმაზე თუ როგორ უყურებს საქართველოს უახლოეს ისტორიას და მის როლს ამაში. Fizicurat, da, i-o șestomebi, romusat, i-o scamuasore, sunt și întoarși, tu helme ured, mireb, cartul halfizgan, indobasro, m-am taurobisat, aveți și eu. Eba, ta noi, Zalendidi Matloba, i-a gohocia sus, mendi.